მოგესალმებით, საქმის კურსი პირდაპირ ეთერში იწყებს მუშაობას და მე ნინო ტაბატაძე BMG-ს გუნდთან ერთად ეკონომიკისა და ბიზნესის მთავარ ამბებს წარმოგიდგენთ. Sancțiile efectii sahezia septembrie rusă și ca cartoldan hot, o să exi automobilis exporte ganhorțel, dar matim tliani girebule baki sama si atasi dolari. Exporte sunt cu etric leba, dar sa vleti smir rusă ti satis dați se bu sancție psu ca ușor deba, min din arețele o să exi septembrie, dar zala și șevi de euro ca ușorii sancția, rusă ce europoli automobil bis exporte sa agrzal bis tau baze. Oriatas o să samit le spirve li august, dar anche sa cartolom daitro, amave și narcis americe și arte boli state bis sancții sa xroleba. Rusă ci sa cartoldan automobilebis პირდაპირ ექსპორტი შეიძლება ითქვას, რომ ბოლოს სამთვეში თითქმის განულდა, თუკი ივლისში ეს იყო 1054 ავტომობილი, აგვისტოში ის 85 ავტომობილამდე შემცირდა, სექტემბერში 26 ავტომობილამდე დაეცა ექსპორტი. სანაცვლოდ კიდე უფრო მეტად გაიზარდა ექსპორტი ერთ-ერთ უღარიბეს ცენტრალური აზიის ქვეყანა ყირგიზეთში, რომელიც ბოლო ერთი წლის განმავლობაში რუსეთისათვის ერთ-ერთი საკვანძო სავაჭრო რგოლი გახდა. სექტემბერში ყირგიზეთში საქართველოდან 2129 ავტომობილი გავიდა. Reexportul de mașini tliani gire bule băke s-a mutat de 13 milioane de dolari sau mai multe. Guinness exporte care gaizarda tschratoși exporte titkmis orasi milioane de dolari zguino gavida tormeti procentit meti vidre șarșan. Exporte s-a mutat de 20% care rusete de modioda s-a dat asos de tschra milioane de dolari zguino gavida meore de mesame adglisi cabe ben Ucraina de Polonete hote olși ședis Chinetit. Romel s-a cum tavroba s-a cartulos tu strategiul bazrat ganichlas tum s-a bolut lepsi Chineti Guinness exporte șem tire bulia. Cartulă Guinness perspectivul bazare tu puci molodine pe actuara Chineti potențiale ქართული ღვინის რეალიზაციაში მნიშვნელოვანი ადგილი დაიკავოს, რა არის ამისთვის საჭირო ხელისუფლების მხრიდან და რა არის საჭირო ბიზნესის მხრიდან, რას ველი ჩინეთის ბაზრიდან და რას ელის ჩინელი მომხმარებელი ქართული მწარმოებლებისგან. 15:00 და 30 წუთზე შეხვდით ვაინსის გენერალურ დირექტორთან, ნუცა აბრამიშვილთან ერთად ვისაუბრებთ თემაზე. Morigi regulația larizației dacharebis tu se ronuma bankma larși se schabis gace mize de ceri, ora si atasidan sama si atas laram de gazarda, racimas nișnaustrom, sama si atas laram de se schis agebas, fizicuri piritu companiam colod larși ședzleps. Camuna clesiariam irebi, vin ce musavas uțhor valuta și ireben, mat savalto se schis agebis și sazlebu ba eknebat. Eronului bank is gadat scot eleba, larizației politic is gagrdzele ba asia pasebs, galten tagartis economisti lașa kaftaradze, eronului bank is mer mihebur gadat scot eleba. Misit kmit gadatskotileba larizatsias 1.5 procentuli punktit gazrdis, shedegat is varaudobs rom seskhebis larizatsiis matchvenebeli, romelits dges 41.6%-is parglebshia, momaval tsels shesadzloa 40%-sats ki chamotsdes. Ეს ლარიზაციის პოლიტიკის გაგრძელება არის 200.000 და 300.000 ლარამდე ზღვის გაზს და ეს ამის პირდაპირი ეფექტი ლარიზაციაზე დადებითი არის, რადგან თუ სხვა ნაწილს არ გავითვლესთ და უშუალოდ აი ამ ცვლილებას შევხედავთ, დაახლოებით 1.5% პუნქტამდე დადებითი გავლენა აქვს ლარიზაციაზე ამას. ეს უშუალოდ შეეხება, ასე ვთქვათ, ადამიანებს, ფიზიკურ პირებს, ვისაც ბინის ყიდვა უნდათ, ასევე შეეხებათ მცირე და საშუალო ბიზნესის წარმოებას. Ადგილებს ხო დიდი გარკვეული ნაწილი ამ რეინჯში იღებდა სესკ და ჯამურად ეროვნულ ბანკს აქვს ამაზე გაკეთებული შეფასება და ახლობით 200 მილიონი დოლარის ფარგლებში იქნება ასეთი ტიპის სესკები, ანუ თუ ადრე ვთქვათ 200 მილიონი დოლარის სესკი სესკი შეიძლება გასულიყო, ეხლა ის უნდა გავიდეს ლარში, ანუ დაახლოებით დამგვალებით 600 მილიონამდე, ხო 600 მილიონ ლარამდე და ამის ეფექტი არის ზუსტად ლარიზაციაზე დადებითი. Raselis business, vistis mkatsrdeba da vistis martirdeba seskhebze tsdoma, izgveva tu ara am gadatsqotilebit savalto riskebi. Elena Gogberashvili mushaobs temaze da shesfasebebs dis bolos gakvatsnobs. Ფილზე საიმპორტო გადასახადის გაზრდა ადგილობრივ ხორბალზე მოთხოვნა გაზარდა, ამის შესახებ სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ აგრალური კომიტეტის ხდომაზე განაცხადა. მისი თქმით, უპრეცედენტო გადაწყვეტილების მიღება მოხდა იმპორტის შეზღუდვისა და ადგილობრივი წარმოების ხელშეწყობისთვის. ამ ეტაპზე ბაზარზე 1 კილოგრამი ხარისხიანი ხორბლის ფასი 65 თეთრია, საფურაჟე ხორბლის ფასი კი 50-55 თეთრის ფარგლებში მერყეობს. თენგიზ ნასარიძის განცხადებით, ფერმერები ხორბლის რეალიზაციისგან ჯერ თავს იკავებენ, რადგანაც ელიან რომ ამის პერიოდში ფასები ზრდის მიმართულებით დაკორექტირდება. Აბედული ნაბიჯები გადაიდგა იმპორტის შეზღუდვასთან დაკავშირებით, ათა ხელი შეეწყო სწორედ ადგილობრივი ხორბლის რეალიზაციას.
ერთი რამეა გათვალისწინებელი, რომ სამწუხაროდ კლიმატური პირობების გათვალისწინებით კიდევ უფრო მეტად არის მომატებული წილი არასასურსათო ხორბლისა. Ბოლო ერთი კვირა 10 დღის განმავლობაში შეიმჩნევა უკვე დინამიკა ფასის ზრდის შიდა ბაზარზე, როგორც საფურაჟე მიმართულებით, ასევე სასურსათო მიმართულებით. Sadgat 65-ამდე არის მზაობა სხვილიწის კომბინატებისა, რათა შესაბამის ხარისხის ხორბალი მიიღონ. Და სადღაც 55-50 თეთრის ფარგლებში არის საფურაჟე ხორბლის ღირებულება ამ ეტაპზე. Ქვეყანაში რძის ნაწარმის ნაწილი კვლავ მცენარეული ცხიმების შერევით იყიდება. საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის რძის ნაწარმის ლაბორატორიული კვლევის დაწყებაზე აცხადებს ცენტრის მომხმარებლის უფლებების დაცვის პროგრამის ხელმძღვანელის განცხადებით, პრობლემა თითქმის ყველა რეგიონის ბაზრობებსა და ბრენდირებულ სუპერმარკეტებშია. Როგორც ვახტანგ კობალაძე აღნიშნავს, სურსათის ეროვნულ სააგენტოს ობიექტების შესამოწმებლად საკმარისი რესურსი არ აქვს. Მისი თქმით, წელიწადში მხოლოდ 100 ნიმუში მოწმდება, რაც საკმარისი არ არის. Რა ვითარებაა ბაზარზე და რატომ მithოვს კერძო სექტორის ნაწილი კონტროლის გამკაცრებას, ჯარიმების გადახედვას და ცნობიერების ამაღლების კამპანიის გააქტიურებას. Ჩემი კოლეგა გიგა ბენია მუშაობს თემაზე და დეტალებით ერთ საათში შემოგვერცხდება. Ამ და სხვა სიახლეებით ეთერში ერთ საათში ბრუნდებით, დაგვალაგეთ.